4 შაბათს 22 საათზე. ლანჩხუთში მოხდა ავარია, სადაც ეგვიპტის მოქალაქე დაეჯახა ეგვიპტის მოქალაქეს. არც ერთი იყო გურული და არც მეორე აჭარები. არ უყურო დროს დროს ხوارდ. Don't look at this kind. They is you are mine. რა უნდა გაკეთო? არაფერი, არა, კმარმა შემოგვიმის რომ თავის სულთან და ძალით გამოვადა. ჯგუფის სახე ადარდნის დაკრეფილი ჭიდრები და მწვანე სტუდიაში. ოქრებას ვაკითხო ყოველდღეს, მალე გაიშება ზესტაფონი. მე ვარ გადაცემა სახალხო კონტროლიდან. დავწეროთ რა ხდება თქვენ მაღაზიაში. აი ეს კარგად დააფიქსირეთ, ეს არის საოცარი კანონდარღვა, ძალიან მაგარი გადააგდე. აი, მაგაში ჩავ. 4 შაბათს 22 საათზე. გვიანი შოუ რუსთავიორზე. სულ ჯერ და შენი ხმები ჩემთან, ისევ გავედები შოუს ვასწავლებ.